გუშინს აღამოდან მივიღეთ ჩვენ განგაგზავნილი 11 პაციენტის ნიმუშების პასუხები. აქედან 9 იყო პაციენტი და 2 თანამშრომლის. უბრალოდ 9 აქედან 10 პასუხი არის უარყოფითი და ერთ პიროვნებაზე, რომელიც არის შემოსული საკარანტინო ზონიდან, მივიღეთ დადებითი პასუხი COVID ინფექციის გამომწვევ ვირუსზე. ეს პაციენტი არის შუახნის პიროვნება, ეს არის საკარანტინო ზონიდან შემოსული ჩვენს კლინიკაში. არ არის ჩვენი რეგიონის მკვიდრი.